გაჩვენებთ ჩიტებით დახუნძულ ხეს ხარაგაულში, ნახეთ. ერთი ჩიტი, მეორე ჩიტი, მესამე სად არის? მესამე ჩიტი მიღოღავს. აი მესამე ჩიტი. ვაიმე დედიკო კინა ღამე დავეცი, მეოთხე ჩიტი ჯერ არ ასულა. არა დედა, არა ხვიდე მან. რა ლამაზი ხეა ეს, რა ლამაზი ხეა, რამდენი ყვავილი ასხია და რამდენი ბარტყი. აა ნელა, ნელა. ჩვენ გადი ბიჭო, ჩვენ მაგდა ეს ჩატყდება. ფრთხილად, ფრთხილად. ეს ჩატყდება. ცოტა აქეთ მოკიდე ბიჭო ხელი. ეს აძვერი თეოდორა შენც? როგორ ავძვრე, სად ავჯერ? აი ამის ამ კუხეებს ნუ წყვეთ ხოლმე, ცოდუა მწიფეები ჭამეთ. მწიფე. ყველას ნუ კიკრებთ, ხო? მწიფე რომელიც არის ის ჭამეთ. აი.